საღამო მშვიდობის მეგობრებო, როგორც ხედავთ თბილისში დაღამდა, უკვე საღამოს 8 საათი დაიწყო. რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი თბილისის მოსახლეობა ემზადება დასასვენებლად, დასაძინებლად თავის თბილბუდეებში, მაგრამ მეგერთვებით ქოშიგორაზან, სადაც რამდენიმე წამში დაიწყება ჩემთვის ყველაზე ბნელი და ცივი ჩელენჯი, მთელი ღამის ჩელენჯი, ანუ 12 საათიანი ჩელენჯი ჩემი მშენებარე სახლიდან, სპაიკიდან. აი ამ სახლში, რომელიც უკვე დაახლოებით 1 წელია რაც შენდება, გავატარებ 12 საათს, ანუ მთელ ღამეს და ჩემს პირველ ღამეს ჩემს საკუთარ სახლში. რა თქმა უნდა, სახლს არც კარ-ფანჯარა აქვს და არც რამდენიმე კედელი, როგორც ხედავთ. მე მგონი ძალიან საინტერესო თავგადასავალი გიქნება მთელი ღამის განმავლობაში. ერთი ნაბიჯის გადმოდვის შემდეგ მე აღმოჩნდები ჩემს სახლში და ზუსტად ვათენებამდე, ზუსტად დილის 8 საათამდე აი ამ სახლს არ გავხდები. სათარ, მე კი 3 2 1 დავიწყე. მეგობრებო, არ დაგავიწყეთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს, დაალაიქოთ ეს ვიდეო, რადგან წინ ძალიან მაგარი გეკმებია. ეხლა კი პატარა ჰაუს ტური გვექნება, სანამ ის ნამდვილი დიდი ჰაუს ტური გვექნება. ეს ადგილი არის შემოსასვლელი, სადაც მე უკვე ნაბიჯი გადმოდგი, თავარი ოთახი, სადაც იქნება ტელევიზორის ნაცვლად ლაზერული პროექტორი, ასევე აი აქ დივანი, აქ პატარა სამზარეულო. ეს კადრები დაიმახსოვრეთ, რადგან სულ რაღაც რამდენიმე თვეში ნახავთ აი ამ შედეგს, სადაც ახლა საუბრობ. აქ იქნება კიბე, ხოლო აქეთ ხარეს იქნება гараჟი, ნახევრად შუშით შემოღობილი. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ მეორე სართულზე. რა თქმა უნდა, ჯერ კიბე არ გვაქვს, შესაბამისად მეორე სართულზე ასვლა არც ისე უსაფრთხოა, თუმცა არასკაი დაივერებისთვის. ესე იგი, როდესაც კიბიდან ამოვალთ, მარცხენა მხარეს შეგხვდება კირას საძინებელი, აქ საპირფარეშო და აბაზანა მეორე სართულისთვის, ასევე სტუმრის საძინებელს დავახევ ამას და დახრილი კედელი, რომელიც ძალიან მომწონს და აი აქიდან იწყება უკვე მთავარი master bedroom-ი, რომელიც ჩემი და თეოს საძინებელი იქნება. მოკლედ, ვისაც ნანახი გაქვთ ჩვენი სახლის წინა ეპიზოდები, გეცოდინებათ რამდენი ოფლი, ფიქრი, აზრი და საჭიროებადებს ამ სახლში და 6 თვის განმავლობაში ვიყავით გაჩერებულები, ყველაფერს დეტალურად ცოტა ხანში მოგიყვებით, იმიტომ რომ თელი ღამე წინ გვაქვს და წინ ძალიან ბევრი გეგმებია, მაგრამ იმედი მაქვს ყველაფერს საბოლოოდ კარგად დავამთავრებთ. თუ მართლა ხედი გსურთ, ამისათვის უნდა ავიდეთ მესამე სართულზე. მესამე სართულის უმეტესობა არის ვერანდა, აქ არის ერთადერთი ოთახი, რომელსაც მე პირადად ვეძახი იუთუბ ოთახ. ძალიან პატარა ოთახია, არა ეს დიდი, საკმაოდ მოკრძალებულია. აი ამ ხედის გამო მიხარია ამ სახლის შენება. ესეთი დიდი ვერანდაა, რომელიც ჩემი აზრით ზიან თუ თოვლიან ამინჩი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი იქნება ამ სახლის. ეზო სულ გქონდა 400 კვადრატი, დარჩა ალბათ მაქსიმუმ არ ვიცი 250, რადგან სახლი საკმაოდ ევადი გამოვიდა. მინუს 4 გრადუსია, მეგობრებო. რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ უფრო გამდება და სავარაუდოდ კიდევ უფრო მოიმატებს ყინვა. დამღებული ვარ ჩემი სადილეტომ არა. ადგილზე დამხვდა მუშებისთვის ეთყობა რა ვიცი ძველი დივანი, სადაც მოვეწყობი. ასევე აქ არის სტომრები ქვიშის, რასაც აი ამ კუთხეში დავალაგებ, რადგან კიბის მოდულში არ ჩავარდე ღამე ძილისას არ გადავკოტრიალდე. მედია ყვალდილით მუშები არ განბრაზდებიან როგორც და საერთოდ შეიძლება დახება თოლა. მე მგონი საძილეტომ არა საერთოდ არ დამჭირდება, რადგან უკვე საკმაოდ გავხურდი და გავხდი, მაგრამ აი ამ კედელს გამოცდები თუ არა, მეგობრებო, ისე უბერავს აქ. ვინც ქოშიგორას ნაყოფი ხართ, იხდები ფასად. ეს ეს ჩემი საძილეტომ არა, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ მაქვს ნაყიდი მყინვარზე რო ვაპირებდი წასვლას. იმედი მაქვს ჩემი მავი კმინი ორი გაქაჩავს და ვიფრენთ შორიდან დაგათვალიერებინებთ აქაურებს. დავედი. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებთ ჩემს ვიდეოებს და ვერ ხვდები ხოლმე, როგორ უნდა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის, რაც ჩემს ცხოვრებაში თქვენი დამსახურებით ხდება. იმიტომ რომ თქვენ ხართ ის თავარი мотиваტორები, ის გამოც ესეთ რაღაცებს ვაკეთებ ხოლმე და ძალიან მინდა რომ ჩვენთანაც საქართველოში ისეთი YouTube სამყარო შეიქმნას, როგორიც შეიძლება იდეალური იყოს. ერთმანეთის დახმარებით რაღაც საინტერესო პროექტების გაკეთება იქნება ეს თუ საინტერესო ჩელენჯების ჩატარება და ასე შემდეგ. თეორიაც მოვიდა. მობრძანდი, მობრძანდი თავი ისე იგზენი, როგორც საკუთარ სახლში. ვაა, თბილი რაღაცები. სხვადი სხვადი თუ გამათბობს. საერთოდ ისე არ გეგმავდი ამ ჩელენჯს, რომ დილით რომ გავდექი რაღაც შეულებრივ სანუშკა ჩავიცვი. და მე საღამოთი გამახსენდა, რომ აი გიო. ნებრეთ თეონას დავასალი, მე მგონი ამ სახლში ღამის გათენება რა. პირველად მე ვარ. მე არ მაქვს პრობლემა. სანამ გათქვა შეიძლება. მე ფეხს შეგანაცხობებით ვერ შევლა. აი მე შეგან გამოდი ისე საორთლი. ხო. აი ესეც იყო როგორია. საბოლოოდ მივაგერით იმ კომპანიას, რომელიც ორ კვირაში ჩაგვისვა ზუსტად კარ-ფანჯრებს და არის ყველაზე მაგარი კარ-ფანჯრები, იქნება ენერგოეფექტური, ალუმინის, ყველაფერი რა. რა კომპანია არის ეს? კომპანია არის ჯეოგლასი. ჰაუსტური როგორ იქნება? მე მგონია ახალ წამდე. რო ხო? ახალ წამდე.
ჩემს გონდა რა თქმა უნდა. სექტემბერში მაქსიმუმ ჰაუსტორი გადაიდოს. ხო და რატომ ვიყავით ამ ისინი გაჭირებული? იმის გამო რომ ვეძებდით ახალგუნს, კარ-ფანჯრებიც კომპანიას და მთავარი ვეძებდით ფინანსებს. აღმოჩნდა რომ ჩვენი გაყიდული ბინის ხანხა ეყო მხოლოდ ჩავიკარგა საშენებას და მორჩა ფული. იეპ. ექვსიტე დაჭირდა ახალ სესხს, ხარჯავისქვას, ახალი გუნდის მოძებნას, დავითთან მიგნებას, რომელმაც ჩაიბარა ჩვენი სახლის დასრულების და შულეშულებისია და შეუდგა სახლის შენებას. მეგობრებო, კომპანიებო, პოტენციურებს პროსორებო, არის აქ დიდი ადგილი და არა, უკვე სესხი კი ავიღეთ, მაგრამ კიდას ძალიან გემრიელა ჩვენი ხუთე. ესე ჩაპროშნე, აუ უცხვირი და გაყენული მაქვს ეხა მივხვდი რომ მივადე თბილ ლოყაზე. გიორგის ვტოვებ თქვენთან ერთად, იმედია ხვალ ჯამრთელი ჩამბარდა. მოძრავი და ჩამრთელი ჩამბარდა. ორი დღის წინ რომ მერვეკვილია მოიღო, ეხსე ძლივსიდგა და ეხა ღამე აპირებს მინუს 5 ტემპერატურაზე ვათენებას და ნახოთ როგორი იქნება ყველაფერი. თქვენ გამოყუჩებელი არ წამომიღია ესე. აუ თუ ამტკი და ამაღა. ლაო ზაღმუკ, შექსი და მე ნაკიდან ვერ გადმოვდივარ, მაგრამ თუ რამე მოდი. თვითფო ჯერ არ ამაკ, მაგრამ აუცილებლად გაგიმასპინძლები რამე. ვიყო 2 საათი გავიდა რა საქვარ, და მე მგონი თუ როა რომ პატარა ციცხლი დავათოთ და მწვადით შევწვათ. გარი მეგობრებო შეუბეროთ უნდა რამენა იქნება აბა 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 ოჰო ჰელიკოპტერი ჰელიკოპტერი ახე ბიჭო რა ცეცხლი დადგა აუ გავთმი ხალხ ხო არ გადავ ანჯერა აბა ნახოთ როგორი მწვადი გამოგვივა ამ ჩვენს პატარა ჩხირებზე აი ესე გამოიყურება ჩემი შემწვარი მწვადი, აი აქ გამომწადე ყველაფერი და ისღა დამრჩენია რომ ჩამოვცალო და დავიწყო ჭამა. ამასობაში ნეზიც მოვიდა, ჩემი მამიდაშვილი კამერის უკან არის და იცა დროს გავწევდა მოკალათ. ეს კარგად გაგვახურებს, ეხა ცოტახანი გათბობა აღარ დამჭირდება. აი ნაჭერი მინდა ეხა პირველ ჯერზე აი ეს ვიც. მოდი ყველა იმ ადამიანს გამოვარჯოს, ვისაც უნდა და ვინც აპირებს სახლის აშენებას. და ყველასთვის შესრულებადი მიზანი ყოფილიყო. მიზანი ყოფილიყო, იმიტომ რომ სახლის აშენება ადამიანისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი არის როგორც წესი. ჩაუმარჯოს. მედარეზი მეორე ვიბა ასეთ. წვადით მორჩა. ეხლა გამოვედი, ამოვიტანე ჩემი ნივთები. 11:20 წუთია და თეო დამბირდა რომ დამირეკავდა და მოდი დაგურეკოთ, დაველაპარაკოთ ძილის წინ იმედია არ დაიძინა ჯერ. ნახე რა თბილი გინი მაგ. ძალიან გულგულა კი. ეი, ბანაო მამიკო. мама, მე აქ ვჩები დღეს, იცი? ჩვენს მომავალ სახლში. არ გავგიზდი. შენც მალე გაათენებ აქ. ისე ერთობა, რომ საერთოდ არ ძალია მამამისისთვის. მუა, мама, აბა წავედი კოცნი. მე მეგონა მირეკავდი რომ მომენე სამიყარე. სულ რაღაც 9 საათ ნახევარი დარჩა. არ არის კარგად. მაგას ეგერ მოსულ შენი ნებიტაკეთ. ხო, ვინ უნდა მაძალებდეს? გახარებული და იმენა. გამოხვედი мама სიხარულო. მიყვარხარ ძალიან. წავედი აბა. წოცეთ აბა, ჰე. აი ესეთი კასრია. რომლის გამოყენებაც შეიძლება ჩემი აზრით ცეცხლის დასანთებად და შეშაც მომზადებული მაქვს და აი ამ ხედის ფონზე შეგვიძლია დავანთოთ და გავთბით. ფალე მე მგონი ჩვენი მუშები მართლა შემაჩვენებენ. რა არავშავს. ავიტანთ. ო, ნამეტანი სუფთა ცეცხლის დასანთებად. აი ესეთი ამბავია. და რო დაითება, კიდე დავამატებთ რა და უფრო გავახურებ და გავყოხავ. გაჩობა იწება. ცეცხლი გაჩაღდა მეგობრებო, ისეთი. ესე ცეცხლში მე მგონი თელგამეს კი არა, ორ ღამეს გავატარებ აქ ისეთი კარგად არის. ორ თვახს ათფობთ თქო რო გითხრათ მოგატყუნებთ რა თქმა უნდა. კიდე ცეცხლია, მაგრამ წინა მხარე და აქეთა მხარე სუღია და ესე გააკ. მაგრამ დაძლებადია რა. თავარია შეშამეყოს. აუ ძალიან გათბარა, მაგარია. მე ყველაფერს ვაკეთებ იმის თუ დარწმუნდეთ რომ ვიდეოსთვის და კონტენტისთვის რისიც მე მჯერა და რისიცაც რასაც მე დავიჯერებ, ყველაფერს გავაკეთებ, იმიტომ რომ ამით შემიძლია დაგანახოთ ის ჩემი დამოკიდებულება იუთუბის მიმართ და თქვენს მიმართ, რომელიც მაქვს და რომლისთვისაც არაფერი არ მერანება. მათ შორის საკუთარი თავის და თუნდაც ერთი ღამის გატარება მინუს 5 ტემპერატურაში მღიას ისქვეშ. და რა თქმა უნდა, თუ თქვენ გსურთ ხარდაჭერა გამომიცხადოთ და დამანახოთ, ამისთვის არც სიცივეში ყოფნა არ გჭირდება, არც რაღაცა დიდი ჩელენჯების გაკეთება, უბრალოდ ერთადერთი ღილაკი, რომელიც არის subscribe-ი, უნდა დააჭიროთ და გამოიწეროთ ჩემი არხი და კიდევ ერთი კარგი სიახლე 200,000-ზე ძალიან დიდი გეგმებია, რომელსაც სულ რაღაც შემდეგ ვიდეოში გაიგებთ. ამიტომ რაც უფრო ადრე გამოიწერთ ამ არხს, ვით უფრო ადრე გაიგებთ რაღაც რაღაცა ძალიან მაგარი სიახლეების შესახებ. ეხლა მოდი გადაურეკოთ სკვატს, მეგობრებო. აი, შემოვიდა ბაზარი. რამდენი ხართ ერთმა გამრავლო. აბა შეგახედოთ სადა ვარ? ეს კამერა, ეს ჩემი ლოგინი და ეს ჩემი გათბობა. აი, გათბობა დაიჭირა. რატომ გათბობა?
რაძალამად გააშერა თეონას ამით ლაპარაკობ, კაცო. დაიცა მაგარ ხედზე გაგახედოთ ერთ წამი. ახე რა ხედი დანახოთ, ე. დედა ჩემო ვაფშე არ იცის აქ რო ვარ ეხა მომწერა და არ უთხარი თორე ატეხავდა გამოუშვებდა მანქანებს ეს ყოფილა მაგარი მიგინება იმენა აი იდეალი ხვალ დილით გათენებამდე აქ უნდა ვიყო რა თბილი და ტკბილი ძილი გურეკავს სოსოს რომელიც ახლა გრენლანდიაშია რა ვახარ ჯიგარო ბარო რა ვახარ რავია აკაც აი გრენლანდია მაგ ისე ჩვენში რო დარჩეს ჩე რა შვები როგორ მიდი საქმე მოგზაურობა მან ხან სამი საათია დღე რა დასწვან ეხლა შენთან არის რაღაც 4 საათი, როგორც დაგუგლე, ხო? ეს არის შუაგის 4 საათი, ხალხო გრენლანდიაში. და იდეაში ვერაფერს ვეღარ აკეთებ, ხალხიც ისეა, სახლებში და რაღაცა, თუ როგორ არის? 1-2 გასული შეგვიძლია გარემო. დათვების რეჟიმში ცხოვრობენ, ხო, ტიპები ანუ. YouTube-ზე რა ხდება? შემდეგ ვიდეო როდის იდება? YouTuber-ია, მეგობრებო, სოსო ასევე. თავარი გადაღებული. ჩამოვალ, ჩავწდებ და გადასარები, იგი ეგაა თავარი. რა ტემპერატურაა მან? -20-ია, მაგრამ იქნება რავი. ვარ ხარტა -20-იაო ხო ახარი -5 დუბაიში წავიდით არგინ და მაგრამ იქა წავა ვაფშე რამე ჩელენჯი მოგხოდოთ რა დილით რომ ვისრიალოთ და საღამოთი რომ იმაში ვიყოთ უდაბნოში რამე ეგეთი დებილობა ჩელენჯი დააკეთეთ არგინ და და იუთუბ კონტენტიც გამოვა ეს ტელეფონი მიჭდება აბა შენიცი და გნახავ რა რამდენიმე დღეში ღამის 2 საათია ძალიან შემცირდა იაქია მაგრამ აი ეს მაგაციოა და გადავწყვიტე რომ გამოვიძახო ყავა და ეს იქნება ჩემი პირველი გამოძახება ამ სახლში რა ჩავთვეთ სანამ კურიერი მოვა მე მგონი მოვიდა მეგობრებო გაგვწესდეს. მოკლედ ვერ დაგვინახა. და მირეკავს ტელეფონზე. გამარჯობა, აი ამოვედ, მაგრამ ზუსტად სად მოვიდი? აი მშენებარესთან რაღაცა. კი ბატონო, აი ზემოთ ამოიხედეთ, მშენებარეზე ვდგავარ, აი აგე. ხა. კი, აი აქ რო გადმოხვიდეთ და აქ რო მომაწოდოთ, თუ შეგიძლიათ. მანდ შემომაწოდოთ და გვაჩერდეთ. ესეც ასე. აბა გვაკ. ო, შეკინაც. ილი რაღაც მარწყვის თუ რაღაც გვეზელი რა რაღაც გვეზელი ძულებში მტეხავს აი ძილისგან რო აიცის ხოლმე ხო იცით ამიტომ ჯობია წავუძინე ხა შუქ შავაქროვ და დაგიბრუნდები ის გადარჩენია მოუკალათ და ჩემს გემრიელ საძილე ტომარაში აიო ბიჭო ცოტა ჩავთვი არ დაგავიწეს მეგობრებო გამოიწერეთ ჩემი არხი და მე სულ რაღაც რამდენიმე საათში მაგვიწერას დავაყენებ ხა და დაგიბრუნდები წავედი ის 7 საათია, აუ ეს რასანათებს, ზეჯერ არ ამოსულა. მე მგონი გამოვიძინე. აა, ცივა. ცეცხლი ჩამქრალია, кайხნეს. ა მე მგონი ჯობია ავდგეთ, ჩავიცვათ და მოემზადოთ ფინალური მომენტისთვის. პირველ რიგში ვართებთ ცეცხლს. და ჩემი დანთებული ცეცხლი, რომელიც ისევ გიზგიზებს. ჩვენ ისევ აქ ვარ და ვაგრძელებთ ჩვენს ჩელენჯს. ძალიან მალე ცეც ამოვა. საქმეებსაც მივხედოთ, თან შევხვდეთ სისამოსლას ძალიან გემრიელად. რაჯობია აგიზგიზებულ ცეცხლის პირას, შვიდად მუშაობას, სისამოსლის შეხვედრას და საკუთარ სახლში ღამის გათენებას. დილამ შვიდობისა ორალამაზად თენდები, ამალიოს შენთან ერთად შევხვდები. გასულდა ჩემი ჩელენჯი. მე ჩემს სახლში გავატარე პირველი ღამე და ასევე რაც იმას ნიშნავს, რომ ეხლა ერთად ვისვით ფეიერვერკს, პირველად და ალბათ უკანასკნელად დავუფრთხობ ჩემს მეზობლებს ძილს. მე მგონი ძალიან საინტერესო ღამე გამოვიდა, ძალიან გამოწვეული და ჩელენჯური, თუმცა იმაზე მარტივი აღმოჩნდა, ვიდრე მეგონა. იქიდა გამომდინარე, რომ ამ ყველაფერს ვაკეთებ მაქსიმალური მოტივაციით თქვენთან ერთად და ამ შემთხვევაში ასე მგონია, რომ ნებისმიერი რამ, რასაც უბრალოდ გადავწყვეტთ, რომ გავაკეთოთ, აუცილებლად გავაკეთეთ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გაატარეთ მთელი ღამე ჩემთან ერთად, იმისთვის რომ მომეცით მოტივაცია რომ ჩემს სახლში 6 თვით ადრე გამეტარებინა პირველი ღამე, წინ ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო გამოწვევები გვაქვს, რომელსაც აუცილებლად ერთად გავაკეთებ. ეხლა შეგვიძლია გავიწიოთ ცოტა უკან, რადგან მოვემზადოთ ფეიერვერკის გასაშვებად, თან დავინახოთ უკვე გათენებულზე ჩვენი მშენებარე სახლი და ავიდა. ზათხარ. დილამშვიდობისა მეზობლებო.